Картуэлебис вакуала пертан эртад ничитат вамагобт. Интернет-журналма Павичма сорет ничери адамьенебис популяризация и тавада презентациям дэ эрти дгитадре морик фотосессия зэмигуидзуя. Чуин таварим зэни арис агмоо чинят рагац ахали сахэбэ. Гамо уан сини цхорубис олон сазугадоэ бриваз барэзэ. Турменичи Арц Чуэнтани Гаргеба да Амис Дадастурабад Ахалбета дизайнерис Георги Кебуриас историяц гуэгопа. Арц Алокты Академияши да Камикуда Тавдандрасе Моицонет да Мимигэс да Шем Тавзас Гамусла. Ну саблоди седам Тавдору Гавима Джофэшен Викфэ. Редакторებმა ფოტოსესიას დატვირთვაც მისცეს, რომელიც ქებურიას კოლექციას აკლდა. ამით ფოტოპროექტი ერთის მხრივ ლოგიკურ ჩარჩოებშიც მოაქციეს, მეორეს მხრივ კი კოლექცია მით უფრო გაუგებარი გახადეს. Тема არის უცხოპლანეტელები, ანუ მათი ადაპტაცია დედამიწაზე. Реально авирჩიეთ ეს პროექტი იმისთვის, რომ არის განსხვავებული, საქართველოს ჯერჯერობით არ ყოფილა დიზაინი, რომელსაც ეს ჰქონდა გაკეთებული. Фотосессия мода, шоу-бизнес и ყველაფერი, რაც ქართულ რეალობაში ყველაზე აქტუალურია. Онлайн-журнали pavi.ch.com-ის презентация клуб Why Not-ში. Журналист მესვეურებმა ქართულ фейсებთან და მეგობრებთან ერთად აღნიშნეს. Ნანგამ აღნიშნა, ჩვენი ჟურნალი უფრო ემსახურება ამ შემთხვევაში new face-ების აღმოჩენას, ამ შემთხვევაში უფრო ხელოვნების კუთხით. Ცნობილ ადამიანებს, როგორც არის იკო სადონიშვილი, კრიტიკებიზე, მათი რაღაც ექსკლუზიური ინფორმაციის მოწოდება ჩვენი მკითხველისთვის. Გადავიღეთ 4 ეპოქა 2 საათში. ამ 4 ეპოქას აერთიანებდა სანტა კლაუსის ქუდი. აი ამ ადამიანმა შემომთავაზა, რომ მიმეღო მონაწილეობა ამ პროექტში. Никуша Какелашвили არის მსახიობი, რომელიც ჩვენ პავიჩმა იმიტომ ავირჩიეთ, რომ არის ყველაზე ნიჭიერი. და ვთვლი, რომ ქართულმა კინემატოგრაფებმა თვალები უნდა გაახილონ. Сагамо Мики Джеджелавас михавда. Первый номер 6 статьяс маззет заикитхавт. Зачинება ყველაფერი პოლიტიკის გარდა. Მე პირადად როგორც მსახიობი ვარ წარმოჩენილი საკმაოდ საინტერესო კუთხით. Так, დაუბარია ჩემ ჯურნალსთან მსგავსებაზე. Ყველა ვინც ყოველთვის ან იშვიათად მაინც ჩანს, მოწვეული სტუმრები თუ უბრალოდ გართობის მოყვარულები, pavi.ch.com-ის პრეზენტაციაზე უამრავი მათგანი მოვიდა. ჩემი კონტრაქტებიდან გამომდინარე, მე არ მაკუპლება სხვადასხვა ჟურნალებთან თანამშრომლო, მაგრამ შეიძლება მე მინდა ახალგაზრდა სტუმრო წარმატება, იმიტომ რომ მგონია, რომ საჭირო საქმეს ემსახურებია. როდესაც ჩვეულებრივი ჟურნალის შემთხვევაში არ შეუძლია ყველა შეძენა და ეს ბევრად მარტივია, ინფორმაცია მიაგზავნა ყველა ადამიანს. Гони селебритиებში პატარა წვლილი მიმიწვის. რაღაც ფოტოები ჩვენ თვამარაგებ, ჩვენი სტუდია ალექს სტუდია. Кевандер сагамо фото сутурмарко сликс студио. Кера магари жмеби квас. Чема орма ძალიან კარგმა მეგობარმა გადაწყვიტა გაეკეთებინა ეს ონლაინ ჟურნალი და მივე სალმები მაგარი გოგოები არიან და გისურვებ წარმატებებს. Сагамозе გათამაშებაც გამართა და გამარჯვებული ერთი გლამურული ფოტოსესიითაც დაჯილდოვდა. თავად ჟურნალი კი პირველივე ნომრიდან მოყოლებული ყოველთვე უამრავ საინტერესოს გვპირდება.